იტყვება თუ არა საქართველოს ბანკის ლანჩხუთის ფილიალი. დღეს ბანკიდან ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის წევრებს წერილები მიუვიდათ. ამ წერილებში ნათქვამია, რომ კოალიციისა და პროგრამა კარდაკარის 83 წევრის საბანკო ანგარიშებს ყადაღა აღარ ადევს. ინფორმაცია შტაბის წევრებმა ცოტა ხნის წინ თავად გადაამოწმეს, თუმცა აღმოჩნდა, რომ ანგარიშები ისევ დაყადაღებულია. ბანკთან პრობლემები ლანჩხუთის ოფისის იმ წევრებს შეექმნათ, რომლებიც საარჩევნო სიის დაზუსტების პროექტ კარდაკარში არიან ჩართულები. ჩვენი კორესპონდენტი თეონა გიორგაძე შეხვდა დაზარალებულებს და ბანკიდან მათთვის გაგზავნილ წერილებსაც გაეცნო. თეონას ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. თეონა, უფრო კონკრეტულად, რასაც ხადებენ ქართული ოცნების ლანჩხუთის ოფისში? მილიონერი ლანჩხუთელების აქცია, ასეთი სიმბოლური სახელწოდებით დღეს ლანჩხუთის საქართველოს ბანკის ფილიალთან საპროტესტო აქცია გაიმართა. პარტია ქართული ოცნების წევრები და კარდაკარის წარმომადგენლები საქართველოს ბანკის ქმედებებს აპროტესტებენ, რომლის თანახმად 2012 წლის 26 ივლისს მათ პირად ანგარიშებს ყადაღა დაედოთ და არარეალური თანხით 99.999999 ლარით დაჯარიბნენ. პარტიის წარმომადგენლები აღნიშნულ ფაქტს პოლიტიკურ ნიშნით ხსნიან. ისინი აცხადებენ, რომ დღეს საქართველოს ბანკისგან მოუვიდათ ოფიციალური წერილები, რომლის თანახმად მათ პირად ანგარიშებს ყადაღა მოეხსნათ, თუმცა ცხრანიშნიანი არარეალური თანხა ჯერ ისევ ჯარი მათ ძალაში რჩება. გუშინ ვიყავი საქართველოს ბანკში, შევიტანე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჯარიმა მქონდა 10 მილიარდამდე, ლარი აკლია 10 მილიარდს. ვითხოვდი გარკვევას, რაში იყო საქმე, რატომ ქონდა დაყადაღებული და რატომ ქონდა ეს ჯარიმები. მომივიდა წერილი, რომ რაიმე სახის, თქვენს ანგარიშზე რაიმე სახის ყადაღა არ ფიქსირდება. კი ბატონო, ყადაღა არ ფიქსირდება. შევამოწმე ახლა ამ წუთში ბანკომატზე, ისევე ისე, ლარი აკლია 10 მილიარდს. რა დავაშავე, გაგვარკვიონ, რაშია საქმე, რა ხდება? დღეს მდგომარეობით არის ერთი ცვლილება, რომ მივიღეთ ჩვენ წერილობითი პასუხი, რომელსაც ხელს აწერს სერვის ცენტრის ხელმძღვანელი ბალანჩივაძე და რომელიც წერს, რომ დღეს მდგომარეობით თქვენს ანგარიშზე რაიმე ყადაღა არ აღირიცხება. საქართველოს ბანკიდან მივმართეთ ჩვენ წერილს, მოვითხოვეთ პასუხი და ოფიციალური პასუხიც მივიღე. ისინი წერენ, რომ მე ყადაღა არ მადეს. დღეს მოვედი, რათა გამეგო და კიდე ერთხელ განეშინჯა, მადებდა თუ არა ყადაღა. დღევანდელი ქვითარით ისევ მადებს, ისევ ვერ კითხულობ იმდენი ციფრია მინუსში. თამთამ დროისთვის სულეს მონაცემები იყო შემსხვალთ, ხოლო განვითარებული მოვლენების შესახებ მომავალ გამოშვებებში შეგატყობინებთ. მადლობს თეონა გიორგაძე, საუბრობდა ლანჩხუთიდან პირდაპირ ეთერში.